განაცხადებას ვაკეთებ და ვუშიშროთ ჩვენი სახელი და გვარი. საჭიროების შემთხვევაში, რა შემთხვევაში განვიხილოთ, რა შემთხვევაში შეიძლება დაახლოებით ხომ მივწერთ რა შემთხვევაში უნდა გამოვიდეთ? 112 არის ევროპული ნომერი, თქვენ და შეგნებულად ვაკეთებთ, რა შეიძლება. ეს ინსტრუქცია რომელსაც უნდა უპასუხოთ. ასთორმეტის ცნობადობის გაზრდის და არამის ნობრივი ზარების შემცირების მიზნით ჩვენ ხშირად ვახორციელებთ სხვადასხვა სახის საინფორმაციო საგანმანათლებლო აქტივობებს, როგორც სკოლის მოსწავლეებთან, ასევე სტუდენტებთან. დღეს ჩვენ ვეწვიეთ მცხეთის და რუსთავის საჯარო სკოლების მე-7 მე-8 კლასის მოსწავლეებს და მათ ძალიან საინტერესო და სახალისო თემატური სავარჯიშოების საშუალებით გავაცანით და ავუხსენით ასთორმეტის მუშაობის სპეციფიკა. განსაკუთრებით ყურადღება გამახვილდა არამის ნობრივ ზარებს და 112-ის წარმომადგენლების მხრიდან მათ განემარდათ, რომ ამ ნომერზე თამაში აკრძალულია და მკაცრად ისჯება კანონით. ჩაგვიტანეს ტრენინგი და ჩვენ გავიგეთ, რომ არამიზნობრივი ზარების განხორციელება არ შეიძლება, რადგან ამ დროს შეიძლება სხვისი სიცოცხლე ძალიან საფრთხეში ჩავაგდოთ. ასევე გავიგეთ, რამ შემთხვევაში უნდა დავრეკოთ 112-ში და როგორი ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ ოპერატორს. ძალიან საინტერესო წარიმართა დღევანდელი პრეზენტაცია და უფრო კონკრეტულად და კარგად ეცოდინებათ ბავშვებს გადაუდებელი დახმარების შემთხვევაში, თუ რა ღონისძიებებს უნდა მიმართონ, როგორ უნდა დაუკავშირდნენ 112-ს, რა უნდა გააკეთონ იმისათვის, რომ ეს სამსახური უფრო მობილურად ჩაერთოს ნებისმიერი პრობლემის გადაწყვეტაში.